ჯერცხენები წამოვიდნენ. წავიდას რო წავიდკუ ჯერცხენები წამოვიდნენ. რო ვიცა. მოიცადეთ. აი სამაიცა. თქვენ მეორე წავიდოდე? ქვეითებით კი. მეორე რო ვიცა წავიდას მე რო წავა. ჩენები მოიცადა. წავიდა. წავიდა მე. რუპორით რა მოდი გეტყვიდა ყველანი ადგილებზე არ გვინდა ძალიან ეხლა როგორ სვა ეხლა როგორ სვა ოდნა ჩავიწიოთ დაბლა ყველა დაბლა აი ცოტა წეში წრო შევიდეთ აი დაახლოებით აი ამ ზოლიდან ქვევი მე არცნი ბიჭებო მარცხი გავიშალე ჩავიშალეთ, ჩავ ძალიან ისა გაიშალეთ, მარცხი გაიშალეთ. გიო, ჩადი, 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 ბიჭო, ჩადი, გაიჯერე. ცოტა ჩაიჯეთ, ქართველებო, ცოტა ქვემო ჩაიძინეთ თქვენს. ცოტა ქვემო ჩაიძინეთ.